2017 წელს ოჯახში ძალადობის მუხლით რეგისტრირებული დანაშაულის ზრდა აღინიშნება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ რეგისტრირებული დანაშაულის სტატისტიკის შესახებ საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა. პოლიციელთა გადაცემების შესწავლის მიზნით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური იქმნება. სამსახურს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი თამარ ქალდანი ხელმძღვანელობს. პირველად 40 წლის განმავლობაში ირანში რამდენიმე ქალი თეირანის ქუჩებში გამოვიდა და ჰიჯაბის სავალდებულო ტარება გააპროტესტა. ჰიჯაბის სავალდებულო ტარების წინააღმდეგ მასობრივი აქციის შესახებ ხუთშაბათის გადაცემაში ვსაუბრობთ. დავოში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე მალალა იუსუფზაი ქალების უფლებებზე საუბრობს, როდესაც ვსაუბრობთ ფემინიზმსა და ქალთა უფლებებზე, ჩვენ სინამდვილეში მივმართავთ მამაკაცებს. ჩვენ უნდა ვასწავლოთ პატარა ბიჭებს, როგორ გახდნენ მამაკაცები. უნდა ვასწავლოთ, რომ ყველა ადამიანს განურჩევლად სქესისა და თანაბარი უფლებები აქვს. ცხადია ყველას, ჩემთვის ყველაზე დიდი მაგალითი მამაჩემი იყო, როდესაც ვსაუბრობ ფემინიზმზე მამაკაცებში, სწორედ მისი მაგალითი წარმომიდგება. ის შეეწინააღმდეგა სოციუმს, ნორმებს და სხვადასხვა ტაბუ დადებულ თემას. არავის აქვს უფლება თითოს ქალს როგორ ისაუბროს, ჩაიცვას ან მოიქცეს. არ არსებობს სტანდარტი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ქალი. ჩაიცვით ის, რაც გსურთ, იმუშავეთ იქ, სადაც მოგწონთ და იბრძოლეთ საკუთარი სურვილებისთვის. როდესაც ვსაუბრობთ ფემინიზმსა და ქალთა უფლებებზე, ჩვენ სინამდვილეში მივმართავთ მამაკაცებს. ჩვენ უნდა ვასწავლოთ პატარა ბიჭებს, როგორ გახდნენ მამაკაცები. უნდა ვასწავლოთ, რომ ყველა ადამიანს განურჩევლად სქესის და თანაბარი უფლებები აქვს. ჩემთვის ყველაზე დიდი მაგალითი მამაჩემია, როდესაც ვსაუბრობ ფემინიზმზე მამაკაცებში. სწორედ მისი მაგალითი წარმომიდგება. ის შეეწინააღმდეგა სოციუმს, ნორმებს და სხვადასხვა ტაბუდადებულ თემებს. არავის აქვს უფლება მიუთითოს ქალს როგორ ისაუბრონ, ჩაიცვან ან მოიქცნენ. არ არსებობს სტანდარტი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ქალი. ჩაიცვით ის, რაც გსურთ, იმუშავეთ იქ, სადაც მოგწონთ და იბრძოლეთ საკუთარი სურვილებისთვის. მალალა იუსუფზაი გახლავთ პაკისტანელი უფლებადამცველი, რომელიც მთელს მსოფლიოში ქალებისთვის განათლებაზე ხელმისაწვდომობისთვის არიშურებს ძალებს. მისი უფლებადამცველობითი საქმიანობის გამო 2012 წლის 9 ოქტომბერს ძლიერად იქნა დაჭრილი ერთ-ერთი ტერორისტული მოძრაობის მებრძოლების მიერ. 2013 წელს მიიღო ანა პოლიტკოვსკაის სახელობის პრემია და სახაროვის პრემია 2014 წელს. გახდა ნობელის მშვიდობის პრემიის ლაურეატი. ინდოელ კაილაშ სატიართისთან ერთად 2014 წლის 29 ოქტომბერს კი მიენიჭა კიდევ ერთი პრესტიჟული პრემია, მსოფლიოს ბავშვთა პრემია, რომელსაც ნობელის ბავშვთა პრემიას უწოდებთ. ნახოთ გადაცემის ანონსი და დღევანდელი გადაცემის მთავარ მთებებს გავეცნოთ. დილა მშვიდობის. როგორ შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ბავშვების ცხოვრება და შესაძლებლობები, ინტერნეტ სივრცე და მსოფლიოს ბავშვთა მდგომარეობა. IDFI-ის საინტერესო გზამკვლევი და UNICEF-ის კვლევის შედეგები. თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტ და ტელეკომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და მაია ქურციკიძე, UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი ნარატივით. ხატვარი გოგონა გორიდან, რომლის შემოქმედებითაც ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინტერესდებიან. ბევრი პროექტი და გამოფენა. ხატვარი მარიამ შაქარაშვილი, ნარატივით საინტერესო პროფესიულ გზაზე. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლახიძესთან ერთად. რადიო თავისუფლების თბილისის ბიუროს ხელმძღვანელმა მარინა ვაშაყმაძემ თანამდებობა დატოვა. ამის შესახებ რადიო თავისუფლების ქართული სამსახურის ყოფილმა დირექტორმა დავით კაკაბაძემ განაცხადა, რომელიც სამსახურიდან 30 იანვარს გაათავისუფლეს. კაკაბაძესა და რადიო თავისუფლების ცენტრალურ მენეჯმენტს შორის უთანხმოების შესახებ რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი. ვიცით, კაკაბაძის მოხსნის გადაწყვეტილებას რედაქციის სრული შემადგენლობის წერილობითი პროტესტი მოყვა. ვაშაყმაძის გადადგომა სავარაუდოდ სწორედ ამ პროცესს უკავშირდება. სოფო კილაძე გაერო სოციალური განვითარების კომისიის გენერალურ დისკუსიაზე სიტყვით გამოვიდა. სესიის მთავარი თემა სიღარიბის აღმოფხვრის სტრატეგიები მდგრადი განვითარების მისაღწევად ყველასთვის გახლდათ. ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ ისაუბრა იმ რეფორმებსა და მიღწეულ პროგრესზე, რომლებიც საქართველომ გაატარა ადამიანის უფლებათა კუთხით, ასევე ქვეყნის სტრატეგიებზე, რომლებიც სიღარიბის აღმოფხვრას ემსახურება. მან აღნიშნა, რომ მიუხედავად გატარებული რეფორმებისა და სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების კუთხით არსებული მაღალი სტანდარტისა, სიღარიბე ჯერ კიდევ ბევრი ადამიანისთვის უმთავრეს გამოწვევად რჩება. სწორედ ამის
ამიტომ ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტი სწორედ სოციალურ და ეკონომიკურ უფლებებზე აკეთებს აქცენტს. სოფო კილაძემ ხაზი გაუსვა ასევე კომიტეტის საკანონმდებლო ინიციატივებს, რომლებიც მათ შორის სიღარიბის დაძლევის მიმართულებით პროგრესს უზრუნველყოფს საქართველოში მათი განხორციელების შემდეგ. 2017 წელს ოჯახში ძალადობის მუხლით რეგისტრირებული დანაშაულის ზრდა აღინიშნება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ რეგისტრირებული დანაშაულის სტატისტიკა გამოაქვეყნა და აღსანიშნავია, რომ სტატისტიკური მაჩვენებელი ასე დეტალურად ჩაშლილია, ბოლო 2 წლის განმავლობაში არ გამოქვეყნებულა მსგავსი სტატისტიკა. 2017 წელს რეგისტრირებული დანაშაულის სტატისტიკური მაჩვენებელი შეადგენს 27944 ერთეულს, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 5.4%-ით აღემატება. გასულ წელთან შედარებით რეგისტრირებული დანაშაულის ზრდის ტენდენცია ძირითადად არის შემდეგ დანაშაულებებზე, დანაშაულის სიცოცხლის, ჯანმრთელობის, ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების, საკუთრების და სასამართლო აქტების აღსრულების წინააღმდეგ. ქვეყანაში 2017 წელს რეგისტრირებული დანაშაულის 64.5%-ს წარმოადგენს ჯანმრთელობის წინააღმდეგ, ასევე საკუთრების წინააღმდეგ მიმართულ და ნარკოტიკულ დანაშაულებს. ასე ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართული რეგისტრირებული დანაშაულის დიდი ნაწილი არის 126 პრიმა მუხლით გათვალისწინებული ქმედება, ოჯახში ძალადობა და 2017 წლის 29 დეკემბრის მდგომარეობით ოჯახში ძალადობის ფაქტზე პოლიციის მიერ გამოცემული შემაკავებელი ორდერების რაოდენობა 3921 შეადგენს. პოლიციელთა გადაცდომების შესწავლის მიზნით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური იქმნება. სამსახურს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი თამარ ქალდანი უხელმძღვანელებს. ახალი საგამოძიებო უწყება პერსონალური მონაცემების გარდა სწორედ პოლიციელთა გადაცდომებსაც შეისწავლის. საუბარია ისეთი ტიპის დანაშაულებზე, როგორიცაა წამება, წამების მუქარა, სასტიკი და არაადამიანური მოპყრობა. ინიციატივის მიხედვით ცვლილებები 21 კანონში უნდა შევიდეს. სამსახურს პარლამენტი აკონტროლებს და მის ხელმძღვანელსაც საკანონმდებლო ორგანო 5 წლის ვადით ნიშნავს. ეს არის ნაბიჯი აშკარად წინ. ეს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმაც დაადასტურეს. რა თქმა უნდა, ინტერესთა კონფლიქტი არ იქნება, ვინაიდან სისტემის ეფექტიანობისთვის სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ყველანაირი კითხვის ნიშნები იყოს გამორიცხული, მათ შორის ინტერესთა კონფლიქტი. ამისთვის მარტივი სამართლებრივი გამოსავალი არსებობს, განაცხადა თამარ ქალდანმა. და კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია, The Calvert Journal-მა ფილმების სია გამოაქვეყნა, რომელიც მაყურებელმა 2018 წელს აუცილებლად უნდა ნახოს, გამოცემამ ჩამონათვალი. იმ ფილმების მიხედვით შეადგინა, რომლის ხილვა გასული წლის მიწურულს სხვადასხვა საერთაშორისო ფესტივალზე იყო შესაძლებელი. საუკეთესო 5 ნამუშევარს შორის ახალგაზრდა ქართველი რეჟისორის ანა ურუშაძის ფილმის სახელწოდებით საშიში დედა მოხდა. ანა ურუშაძის დრამაში, რომელიც არაერთი ფესტივალის ნომინანტი გახდა, მთავარ როლს ნატა მურვანიძე ასრულებს, ვიცით, ფილმი აკრძალვებსა და სტერეოტიპებზე, მორალურ ნორმებსა და სოციალურ პასუხისმგებლობაზე მოგვითხრობს. საშიში დედა 50 წლის ქალის მანანას ცხოვრებას ასახავს. და მაინც რა შეიძლება იყოს მიზანი, რის გამოც ჩვენ სამოგზაუროდ სხვადასხვა ქვეყნებში დავდივართ. კვლევის თანახმად გამოკითხულთა დაახლოებით 40% მოგზაურობის ინსპირაციად Instagram-ზე ფოტოების განთავსებას და გამომწერების რეაქციებს ასახელებს. როგორია სოციალური ქსელების ზეგავლენა მოგზაურობის დაგეგმვაზე, ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ქვეყნის ღირსშესანიშნაობები, პერსონალური განვითარება ან თუნდაც ადგილობრივი სამზარეულოს თავისებურებების უკეთ გაცნობის შესაძლებლობა. ალბათ ამ მიზეზებიდან ერთ-ერთი მაინც ყოფილა ამა თუ იმ ქვეყნის მონახულების საფუძველი. თუმცა ბოლო დროს დამკვიდრდა ტენდენცია, სადაც მთავარი როლი სოციალურ ქსელს, Instagram-ს მიენიჭა. თაობისთვის, რომელთა ასაკი 18-დან 33 წლამდე მერყეობს, მოგზაურობისთვის ქვეყნის ასარჩევად უმნიშვნელოვანესი მათი Instagram პოსტის პოპულარობაა. კვლევარები ამ ფონზე გამოყოფენ ფაქტორებს, რომლებიც მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს მოგზაურობის დაგეგმვაზე. გამოკითხულთა 40.1%-ისთვის მნიშვნელოვანია ის, თუ რამდენად პოპულარული იქნება მისი მოგზაურობა Instagram-ზე. 24%-ისთვის აუცილებელ ფაქტორს ალკოჰოლის ფასი და მასზე ხელმისაწვდომობა წარმოადგენს. პერსონალური განვითარებისთვის მხოლოდ 22% მოგზაურობს, ხოლო ადგილობრივი კულინარია 9.4%-ისთვის არის საინტერესო. ჩვენთვის გასაკვირად პროცენტულად ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ქვეყნის ღირსშესანიშნაობებს ერგო. Do you choose your holiday destination based on what will look best on Instagram?
და მაინც რა არის ის მთავარი მიზეზი, რამაც გამოიწვია საზოგადოების ამგვარი დამოკიდებულება ინსტაგრამის მიმართ. მიზეზს მრავალ სასახელებენ, რომელთაგან ერთ-ერთი სწორედ ფოტოების მოწონებების რაოდენობაა, რაც მათი თქმით ამა თუ იმ ადგილის სილამაზეს კიდევ უფრო უსვამს ხაზს და ტურისტებისთვის მას უფრო მიმზიდველს ხდის. ინსტაგრამს ბევრი ტურისტული სააგენტოს კონკურენტადაც მიიჩნევს, რადგან სოციალური ქსელის საშუალებით ბევრად უფრო მარტივია სამოგზაუროდ ამა თუ იმ ადგილის შერჩევა. ტურიზმზე დადებით ეფექტთან ერთად ინსტაგრამმა გარკვეული ადგილების გადატვირთვაც გამოიწვია. ამ ფაქტთან დაკავშირებით ადგილობრივი მთავრობები უკვე ახორციელებენ გარკვეულ ქმედებებს, რათა განიტვირთოს ეს ადგილები. მაგალითად, სანტორინი, სადაც დაწესდა დღიური ლიმიტი კრუიზების რაოდენობასთან დაკავშირებით. თუმცა ამის საწინააღმდეგოდ ახალი ზელანდიის ტურისტების რაოდენობა სოციალური მედიის ხარჯზე გაიზარდა, სადაც განსაკუთრებული როლი სწორედ ინსტაგრამს აქვს. დიდი მადლობა ანუკას, მაინსპირირებელი და ძალიან საინტერესო სიუჟეტისთვის. ვირაზმებით ყველა ერთად მივდივართ დასასვენებლად, როგორც კი თავისუფალ დროს გამოვნახავთ და როგორც შეცვალა ციფრულმა ტექნოლოგიებმა ბავშვების ცხოვრება და შესაძლებლობები. ინტერნეტ სივრცე და მსოფლიოს ბავშვთა მდგომარეობა. IDFI საინტერესო გზამკვლევი და UNICEF-ის კვლევის შედეგები. თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტი და ტელეკომუნიკაციების მიმართულების ხელმძღვანელი და მაია ქურციკიძე, UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი. ნარატივით მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. მაიკო არაერთ გზის ყოფილა ჩვენი სტუმარი და ძალიან საინტერესო. მიხარიეთ თქვენთან სტუმრობა. და მნიშვნელოვან აქცენტებს ვსვავთ მაიკოსთან ერთად არაჩვეულებრივი რესპონდენტი. თეონას მივესალმებით გადაცემის პარკლებში პირველად, თუმცა გააქტიურდება ჩვენი ურთიერთობა, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. თეონა, რა გახდა სასარგებლო გზამკვლევის შექმნის წინაპირობა? დავიწყოთ აქედან. როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, ინტერნეტი და ახალი ტექნოლოგიები უფრო თანათან იკიდებს ფეხს და აქედან გამომდინარე აუცილებელი არის ბავშვების, ასე ვთქვათ, დაცვაც ინტერნეტის იმ საფრთხეებისგან, რომელიც ინტერნეტისგან მოდის, თუმცა მეორეს მხრივ ვიცით, რომ აუცილებელი არის ბავშვების უნარების, ციფრული უნარების განვითარება, რადგანაც დღეს ინტერნეტი და ახალი ტექნოლოგიები მათი წარმატების საწინდარით შეიძლება გახდეს. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მოგვემზადებინა მშობლებისთვის გზამკვლევი, რადგანაც ვიცით, რომ რადგანაც ინტერნეტი და ახალი ტექნოლოგიები არის ახალი, მშობლებისთვისაც შეიძლება გამოწვევა იყოს ის შესაძლებლობები და ის რისკები, რაც ინტერნეტისგან მოდის და ასევე ხშირად გაისმის ხოლმე თუნდაც საქართველოშიც რეგულაციების შესახებ, ასე ვთქვათ, რომ აუცილებელია რეგულაციები. რა თქმა უნდა, ჩვენც ვეთანხმებით, რომ რეგულაციები ხშირად საჭიროა, თუმცა რეგულაციები არ უნდა მოხდეს ზედმეტი რეგულაცია რაღაცების და ზოგიერთი რამ უნდა მივანდოთ. აქედან გამომდინარე, რომ უნდა ზოგიერთი რამ უნდა მივანდოთ მშობლებს და მათ განათლებას. ანუ ამ შემთხვევაში თვითონ მშობლებმა და ბავშვებმაც უნდა განარჩიონ რა არის ცუდი და რა არის კარგი. თეონა, სანამ პროექტზე მუშაობას დაიწყებდით, მოიკვლიეთ თუ არა ქართველი მშობლების ინტერესი კონკრეტული გზამკვლევის მიმართ საინტერესოა, რამდენად იყვნენ მშობლები ჩართულები ამ პროცესში? სამწუხაროდ ჩვენ ასეთი რამე მასშტაბური კვლევა მშობლებიც არ გაგუკეთებია, თუმცა ვიცით, რომ მაგალითად დღეს დასავლეთის ქვეყნებში ძალიან ბევრი მასალა არსებობს, მაგრამ ეს მასალები არის ინგლისურად და სამწუხაროდ საქართველოში არ იყო ასეთი ერთგვარი მედია წიგნერების მიმართულებით მასალები და სწორედ აქედან გამომდინარე გადავწყვეტეთ, რომ ქართველი მშობლებისთვისაც ხელმისაწვდომი ყოფილიყო ქართულ ენაზე, რა თქმა უნდა, და ჩვენი გზამკვლევი არის ძალიან ინტერაქციული, ვიზუალური მხრით არის გამდიდრებული, რადგანაც ყველა იმ ფუნქციას ძალიან მარტივად და ყველა ეტაპების აღწერით ახდენს მშობლებისთვის. და საინტერესოა, ყველა დეტალი ალბათ გათვლილია იმისთვის, რომ მარტივად აღიქვას მშობლებმა. ძალიან მარტივი, დიახ. ბავშვმაც ამავდროულად, რომ არ დაზიანდეს მისი ფსიქიკური მდგომარეობა, იმიტომ რომ ძირითადად არის მიმართული ბავშვის ყურადღება კომპიუტერზე, ის იქნება მავნე მიმართულებით თუ დადებითი მიმართულებით, ინტერნეტზე მავნე მიმართულებით თუ დადებითი მიმართულებით, მისთვის ძალიან მტკივნეულია მოშორდეს სწორედ იმ სივრცეს, რომელშიც იმყოფება და მისთვის კომფორტის ზონა. რამდენი დრო დასჭირდა გზამკვლევის შექმნას და ახლა როგორია უკვე შექმნილი პროდუქტის პოპულარიზაცია მშობლებში და თავად მშობლები თუ არიან კმაყოფილნი გზამკვლევით, რომელიც შედგა? რეალურად ჯერჯერობით ჩვენ ეს გზამკვლევი არ გაგვირცელებია, ანუ პირველი სწორედ თქვენ ხართ. ექსკლუზივის უმღლობელები, როგორც ყოველთვის გვახარებთ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. და სწორედ აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ გავავრცელოთ სოციალურ ქსელებში, რა თქმა უნდა, Facebook-ზე და აუცილებლად თვითონ გავუგზავნოთ სხვადასხვა ორგანიზაციებს თუ
საინიციატივო ჯგუფებს, რომელთაც შეიძლება საინტერესო იყოს ეს გზამკვლევი და გამოიყენონ შემდეგში უკვე თუ მაგალითად ატარებენ ამ საინფორმაციო კამპანიებს მშობლებისთვის და ბავშვებისთვის და იმედი წება უკვე ცნობიერების ამაღლების ეტაპები. რეალურად ვიწყებთ ანუ დღეიდან ან ხვალიდან და ჩვენ სოციალურ ქსელში სწორედ ხვალიდან გავავრცელებთ ამ გზამკვლევს და შეუძლიათ შევიდნენ ჩვენს ვებგვერდზე igfi.g და ნახონ ჩვენი გზამკვლევი და რა თქმა უნდა ჩვენ სამიზნე ჯგუფებსაც გავუგზავნით პირადად იმეილებზე. დარწმუნებული ვარ თეონა ძალიან დიდ წარმატებას მოიპოვებს. თქვენი პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ყველა მშობელმა, ყველა ოჯახშია პრინციპში ეს პრობლემა, შეიძლება დავარქვათ პრობლემა ან უსიამოვნება ამ მიმართულებით. მაიკო, ჩვენ თავმაც შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ გლობალურ პრობლემაზე, იმ კვლევაზე, რომელიც უკვე გამოქვეყნდა ციფრული ტექნოლოგიების გავლენა ბავშვებზე. თქვენი აზრი მაინტერესებს აქ UNICEF-ის 2017 წლის კვლევის მიხედვით როგორია და შედარებაც მოვახდინოთ საქართველოსა და დანარჩენ მსოფლიოს შორის. იგივე პრობლემა გვაქვს, რაც გლობალურად ჟღერს და მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებით ტელემაყურებელს. ნამდვილად ეს არის ის საკითხი, რომელიც აწუხებთ მშობლებს და არა მარტო მშობლებს, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ ინტერნეტის ეპოქაში, გლობალიზაციაში, ციფრულ ეპოქაში და ამიტომ შეუძლებელია ჩვენ დღეს ვისაუბროთ ბავშვების განვითარებაზე, განათლებაზე და გვერდიავაროთ ინტერნეტს. და ჩვენი ანგარიშიც სწორედ მცდელობა იყო, რომ შეგვესწავლა თუ როგორი არის UNICEF-ის დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით და რა სარგებლობა და ამასთანავე რა საფრთხეები მოაქვს ინტერნეტს ბავშვებისათვის და როგორ გავუმკლავდეთ ამ საფრთხეებს და როგორ გავხადოთ ინტერნეტი უფრო მეტად ხელმისაწვდომი და უფრო მეტად სასარგებლო ბავშვის განვითარებისთვის და განათლებისთვის. რადგანაც რასაკვირველია ინტერნეტი არის უმნიშვნელოვანესი ბავშვის განვითარებისთვის. შეუძლებელია ჩვენ დღეს ვილაპარაკოთ განათლებაზე და გვერდიავაროთ რასაკვირველია ინტერნეტი. ამიტომ ძალიან ბევრი ბავშვი არის დღეს როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში, რომელთაც არ მიუწვდებათ ხელი ინტერნეტზე და აუცილებელია ამ ბავშვებს ხელი მიუწვდებოდეთ ინტერნეტზე და ყველას ჰქონდეთ ინტერნეტის სარგებლობის საშუალება. თუმცა ასევე ეს მზარდი ინტერნეტი, ზაცია, ასე თქვა, გაჩნდა სმარტფონები და უკვე ბავშვები განმარტოვდებიან ხოლმე ხო სმარტფონებთან ერთად და უკვე არ ვიცით რა ხდება. არ ვიცით რა ხდება ხო რა საკეთებენ რითი არიან დაკავებულები ამიტომ გაიზარდა საფრთხეებიც იმიტომ რომ ის საფრთხეები რომლებიც ბავშვების მიმართ არსებობდა სხვა სივრცეებშიც ხო როგორიც არის ბულინგი როგორიც არის ძალადობა როგორიც არის სექსუალური ექსპლუატაცია ამ ყველაფერმა გადმოინაცვლა ასევე ამ სწორედ ციფრულ სამყაროში და ვთქვათ შეიძლება პოტენციური სექსუალური მოძალადეებით ყალბი პროფილებით საშუალებით ისარგებლო და დაუკავშირდნენ ბავშვებს ასევე ძალიან კიბერბულინგი და ძალადობა თანატოლებს შორის ციფრულ სივრცეში ეს არის საფრთხეები მაგრამ ამ საფრთხეებს არ უნდა ვებრძოლოთ არც ინტერნეტის აკრძალვით არც მობილურების აკრძალვით არამედ უნდა ვებრძოლოთ მეტი ინფორმაციით მეტი განათლებით როგორც ასე მშობლების განათლება არის საჭირო ასევე მნიშვნელოვანია ბავშვების განათლებაც თავად მათ თვითონ უნდა იცოდნენ თუ რა საფრთხეები მომდინარეობს ინტერნეტიდან რა საფრთხეებს და რისკებს შეიძლება აწყდებოდნენ ისინი და როგორ გაუმკლავდნენ ამ საფრთხეს ვის მიმართონ მათ უნდა გქონდეთ ნდობა იგივე მშობლების მასწავლებლების და თქვა თუ გაჩნდა რაიმე რისკი შეეძლოთ მათ რომ მიმართონ მშობლებს მასწავლებლებს და გაუზიარონ მათ ეს რისკები ამიტომ ბავშვებისთვის არის გათვლილი გზამკვლევი სწორედ აი მაიამ აღწერა ძალიან სწორი აქცენტი არის თუ არა ბავშვებზეც გათვლილი თქვენი გზამკვლევი იმისთვის ეს კონკრეტული გზამკვლევი უფრო მეტად მშობლებისთვის არის თუმცა ვეთანხმებით ალბათ მაიას ამ შემთხვევაში რომ არსებობს გარკვეული ასაკობრივი ჯგუფები მაგალითად შეიძლება არასრულწლოვანებისთვის უფრო მშობლებს მივცეთ მოკლედ მეტი უფლება რომ თვითონ განსაზღვრონ ცალკეულ საკითხს მაგალითად ის რომ რომელ პროგრამებს ან რომელ თამაშებს იქნება ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი თუმცა უკვე მოზარდებისთვის რა თქმა უნდა შეზღუდვები უკვე მოზარდებზე სავარაუდოდ არ იმოქმედებს რადგან როგორც ვიცით ადამიანის ფსიქოლოგია არის ის რომ რასაც უგზავნოთ ყველაზე მეტად ის აინტერესებს აქედან გამომდინარე აი მოზარდებისთვის უფრო მეტად სწორედ მეც იმას ვიტყოდი რომ აუცილებელია ავუხსნათ და ვასწავლოთ როგორ განარჩიონ მაგალითად იგივე ცუდი ვებგვერდები მაგალითად ძალიან მარტივად შეიძლება მიხვდეთ რომელი არის უსაფრთხო და რომელი ანუ სანდო ვებგვერდი ასევე შეიძლება თავიდანვე უნდა ვუთხრათ ბავშვებს რომ თვითონ რა არის ინტერნეტის ბუნება ვიცით რომ ინტერნეტის ბუნება არის ის რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გაავრცელოს ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია ეს იმას ნიშნავს რომ ყველა ინფორმაცია რა თქმა უნდა არ იქნება სანდო და შეიძლება შეიცავდეს
იგივე ცრუ ინფორმაციას. სწორედ აი ეს არის, რომ ბავშვებს უნდა ველაპარაკოთ, ავუხსნათ თითოეული აპლიკაციის თუ თითოეული იგივე ვებგვერდების ფუნქციებიც უნდა ავუხსნათ და როგორ მოძებნონ, თვითონ როგორ გაიგონ, მაგალითად რომელი ვებგვერდი შეიძლება იყოს სანდო და რომელი არ შეიძლება იყოს სანდო. და გზამკვლევში ყველაფერი ნათლად არის ჩამოყალიბებული. მე სანამ ვაკეთებთ ანონსს თქვენი გზამკვლევის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი გახდება თითოეული ოჯახისთვის, მინდა რომ დეტალურად განვიხილოთ რაც შეეხება ჩვენს გზამკვლევს, ძალიან მარტივად რომ ვუთხრათ მშობლებს ამ შემთხვევაში, ჩვენი გზამკვლევით ისინი შეძლებენ, მაგალითად იგივე YouTube-ზე, Google-ზე არსებობს ცალკეული ჩაშენებული ფუნქციები, რომლებიც მშობლებს აძლევს საშუალებას, რომ გაფილტრული ინფორმაცია მიაწოდონ ბავშვებს. რას ნიშნავს გაფილტრული? ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს ცენზურას. მაგალითად იგივე Google-ზე და YouTube-ს აქვს სპეციალური ფუნქცია, შეგიძლიათ ჩართოთ ეს ფუნქცია და ამ შემთხვევაში ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი არ იქნება იგივე ძალადობის შემცველი ვიდეოები თუ მასალები. იგივე არის ეს მაგალითად იგივე მოწყობილობებში, ანუ პერსონალურ კომპიუტერებში ან ლეპტოპებშიც არის შეუძლია მშობელს იგივე შექმნას მისი შვილის, ასე ვთქვათ, ანგარიში, მისი შვილი სწორედ ამ ანგარიშით შევიდეს ლეპტოპზე ან პერსონალურ კომპიუტერზე და მშობელმა აკონტროლოს, რომ მაგალითად იგივე ძალადობის შემცველ თამაშს არ გადმოიწერს მისი შვილი. რა თქმა უნდა ეს არ იქნება ცენზურა, მაგრამ შეგვიძლია შვილს, ანუ ამ შემთხვევაში ნახოთ თუ რა ვებგვერდებს სტუმრობს. მაგალითად დასავლეთში ძალიან მიღებული არის, როდესაც მშობლები რაღაც საინიციატივო ჯგუფებს ქმნიან და ჩამოწერენ ხოლმე გარკვეულ სიას ვებგვერდების, რომლებიც არის ბავშვებისთვის სარისკო და ამ ვებგვერდებს მე თვითონ უკვე ბლოკავენ მშობლები კომპიუტერიდან, რომ არ შეეძლოს მის შვილს აი ამ ვებგვერდებზე შესვლა. მაგალითად ეს ვებგვერდები რა თქმა უნდა შეიცავს იგივე ბავშვთა პორნოგრაფიას და არ ნიშნავს, რომ ეს ვებგვერდები არის საგანმანათლებლო ხასიათის და ამ შემთხვევაში რამე ცუძი არ ვუშვებთ ჩვენს შვილებს. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ასეთი გზამკვლევის არსებობა. საქართველოში დარწმუნებული ვარ, გამოხმაურებაც შესაბამისი ექნება და ჩვენ შემდეგ განვიხილავთ კიდეც ქალების ნარატივში. მაია, თქვენი აზრია საინტერესო. როგორ უნდა დავიცვათ ბალანსი უკვე ინტერნეტის მოხმარების კუთხით ბავშვებთან? ამასაც თუ აქვს არსებითი მნიშვნელობა სწორედ მავნე გავლენაზე ბავშვებისთვის? ძალიან კარგი კითხვაა და ეს კითხვა ასევე ისმება არა მარტო ჩვენთან, არამედ ყველა ქვეყანაში, მაგრამ მინდა ერთი რამ დავამატო, რაც აქ უკვე ითქვა. მასწავლებლების როლი არის მნიშვნელოვანი მშობლებთან და ბავშვებთან ერთად, იმიტომ რომ ძალიან ბევრ დროს ბავშვები სკოლაში ატარებენ და სკოლის ერთ-ერთი ფუნქციაც არის, რომ ბავშვების განათლება მედია წიგნიერების კუთხით მოახდინოს და ეროვნულ სასწავლო გეგმაში უკვე არის ერთ-ერთი გამჭოლი კომპეტენცია მედია წიგნიერება. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის, რომ მასწავლებლებიც იყვნენ ინფორმირებული, სწორედ ამ საკითხებზე თუ რა ტიპის საფრთხეები შეიძლება იყოს ინტერნეტში, როგორ გამოიყენონ ინტერნეტი ბავშვებმა სწავლისთვის და პირიქით, მათ მისცეთ იმის საშუალება, რომ ბავშვებმა ინტერნეტი სწორედ სწავლისთვის და განათლებისთვის გამოიყენონ. და თქვენ კითხვას რაც შეეხება, დიახ, მშობლები სულს უამენ ამ კითხვას, რომ აი რამდენი ხანი უნდა გაატაროს ბავშვმა ინტერნეტთან, ხო? თუნდაც სასარგებლო ინფორმაციის მიჯაჭვულობა და გადამეტებული გამოყენება რასაკვირველია, სპეციალისტები ამბობენ, რომ მას ზრდის ბავშვებში შფოთვას, რაღაც არასასურველ ზეგავლენას ახდენს, მაგრამ არ არსებობს რაღაცა ერთი განსაზღვრული დრო და საათი, რომ აი ამდენი ხანი უნდა გაატაროს ბავშვმა ინტერნეტთან. ეს დამოკიდებული არის ბავშვის მახასიათებლებზე, მის პირად ინტერესებზე, იმ კონტექსტზე, სადაც ბავშვი ცხოვრობს, რა კონტექსტში ცხოვრობს, რა ოჯახში ცხოვრობს და ისეთ არ არსებობს ძალიან უნდა ოპტიმალური დრო შევარჩიოთ, ოქროს შუალედი დავიჭიროთ. თავარი არის არა ის თუ რამდენ ხანს ატარებს ბავშვი ინტერნეტთან, არამედ თავარი არის ის თუ რას აკეთებს ბავშვი ინტერნეტში, რამდენად ინტერნეტს ის იყენებს საკუთარი განვითარებისთვის და განათლებისთვის და არა რაღაც თქვა სხვა არასასარგებლო საქმიანობისთვის. ამიტომ მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს ოქროს შუალედი დავიჭიროთ და მშობლებს მოუწოდებდით, რომ შესაბამისად აკონტროლონ, მიაქციონ ყურადღება იმას თუ რას საქმიანობს ბავშვი ინტერნეტში. შეგვიძლია მაია რომ თქვათ დღეს ინტერნეტის მავნებლობის შესახებ, ან დავარქვათ ინტერნეტის მავნებლობას დაბალი ცნობიერება საზოგადოებაში და რა უნდა გაკეთდეს, რა ღონისძიებები უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ სწორედ მშობლების ცნობიერება ამაღლდეს ამ კუთხით და გლობალური პრობლემის გადაჭრისკენ გადავდგათ კიდევ ერთი ნაბიჯი. დიახ, იცით რა, ეს საფრთხეები არსებობს ყველგან, ხო, ბავშვები ამ საფრთხეებს აწყდებიან სხვა სივრცეებშიც.
ხა ძალადობა, ბულინგი ყველგან ხდება. უბრალოდ ამან გადმოინაცვლა ინტერნეტშიც. ამიტომ მე მაინც მინდა რომ წინ წამოვწიო ინტერნეტის სასარგებლო თვისება, იმიტომ რომ შეუძლებელია 21 საუკუნეში ვცხოვრობთ და ინტერნეტი არის ჩვენი განვითარებისთვის, ბავშვების განვითარებისათვის უმნიშვნელოვანესი. ამიტომ მნიშვნელოვანია ამ საფრთხეების განეიტრალება და ძალიან ბევრი საშუალება არსებობს ამისათვის და ძალიან კარგი საქმეს აკეთებს IDFI, როდესაც აი ესეთ მგზამკვლევებს მშობლებისათვის აკეთებს. არსებობს ასევე პასუხისმგებლობა თვითონ კერძო პროვაიდერების ინტერნეტის, მათაც გარკვეული პასუხისმგებლობა აქვთ, რომ მაქსიმალურად უზრუნველყონ ის, რომ მათი საიტების მეშვეობით არ ისარგებლონ თქვა ბოროტმოქმედებმა და დამნაშავეებმა და გარკვეული რისკები აიცილონ უკვე თავიდანვე და ამასთანავე მნიშვნელოვანი არის რასაკვირველია განათლება და წიგნიერება არა მარტო ოჯახებში ბავშვების, არამედ სკოლაში მოსწავლეების და განათლება ეს არის ცოდნა და ეს არის ძალა ასევე, რომლითაც შეგვიძლია არსებული საფრთხების და რისკების განეიტრალება. აბსოლუტურად გეთანხმებით, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო დიალოგი შედგა. ღვთის მადლობა მაია, თეონა, გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა და აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე გზამკვლევის შედეგებს, რომელიც დარწმუნებული ვარ დადგება, სწორედ ასეთ სასარგებლო საქმეები თუ და შევცვალოთ ის რეალობა, რომელიც არ გვაკმაყოფილებს, უკეთესობისკენ ცხადია. ციფრული პოლიტიკა და ბავშვების როლი ინტერნეტში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც გავაგრძელებთ საუბარს. ცხადია, თეონა ტურაშვილი, IDFI-ის მედია, ინტერნეტ და სატელეკომუნიკაციო მიმართულების ხელმძღვანელი, ასევე მაია ქურციკიძე, ფაქტობრივად ჩვენ თანაწამყვანი უკვე UNICEF-ის საქართველოს ოფისის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო თემაზე სასაუბროთ და გვეუბნებით. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. პირველად 40 წლის განმავლობაში ირანში რამდენიმე ქალი თეირანის ქუჩებში გამოვიდა და ჰიჯაბის სავალდებულო ტარება გააპროტესტა. ეს იყო პირველი მასობრივი აქცია ჰიჯაბის სავალდებულო ტარების წინააღმდეგ 1979 წლის რევოლუციის შემდეგ. დეკემბერში ჰიჯაბის სავალდებულო ტარება მხოლოდ ერთმა ქალმა გააპროტესტა. აქტივისტი, რომელმაც ასეთი ნაბიჯის გადადგმა გადაწყვიტა, 31 წლის ვიდა მოვაჰედი გახდა. 27 დეკემბერს მოვაჰედმა თეირანის ერთ-ერთ გამზირზე ჰიჯაბი დროშასავით აფრიალა. ამ აქციის ფოტოები და ვიდეოები ფართოდ გავრცელდა სოციალურ ქსელებში, ვიცით და ნანახი გვაქვს. ვიდა მოვაჰედის გათავისუფლების შემდეგ აქცია განმეორდა და მისი მონაწილე უკვე სულ მცირე 3 ქალი გახდა. მათი ფოტოები ჰეშტეგით, რომელიც შეიძლება ითარგმნოს როგორც გოგონები ენგელაბის ქუჩიდან, ფართოდ გავრცელდა Twitter-ზე. პოლიციამ ასევე დააპატიმრა აქციის მონაწილეები, მალევე ქალების მხარდასაჭერად ქალაქის მაცხოვრებლებმა აქციის ადგილზე ყვავილები მიიტანეს. შეგახსენებთ, რომ 1979 წლიდან ისლამური რევოლუციის შემდეგ ირანში ქალის დაუმორჩილებლობის ნებისმიერი მცდელობა ან საზოგადოებაში ჰიჯაბის გარეშე გამოჩენა კანონით ისჯება. 2014 წელს ცნობილმა ირანელმა ჟურნალისტმა და ფემინისტმა მასიჰ ალინეჯადმა შექმნა Facebook-ზე ფემინისტური გვერდი ჩემი ფარული თავისუფლება, რომელზეც მუსლიმი ქალები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ჰიჯაბის სავალდებულო ტარებას, გზავნიან მათ ფოტოებს ჰიჯაბის გარეშე. გვერდის შექმნის შემდეგ მას უკვე 1 მილიონზე მეტი მომხმარებელი ყავს. საუდის არაბეთის შრომისა და სოციალური განვითარების სამინისტროს გადაწყვეტილებით 2018 წლის სექტემბრიდან საუდის არაბეთის ტერიტორიაზე მდებარე მაღაზიებში უცხო ქვეყნის მოქალაქეებს აღარ დაასაქმებენ. გავრცელებული ინფორმაციით მინისტრი აპირებს მაღაზიაში სამუშაოდ ძირითადად საუდის არაბეთის მოქალაქე ქალები დაასაქმოს. დიდ ბრიტანეთში ამასობაში ნოტინგემშირის საგრაფოში ქალი პოლიციელებისთვის სპეციალური ოთახი გამოყვეს, რომელშიც ქალებს შეუძლიათ იტირონ და საკუთარი ემოციები გამოხატონ. ოთახი იმ ქალი პოლიციელებისთვისაა განკუთვნილი, რომლებიც მენოპაუზის ასაკში იმყოფებიან. ინფორმაციას Daily Mail ავრცელებს. ახალი რეგულაციის თანახმად ქალებს უფლება ექნებათ ხშირად ისარგებლონ შესვენებებით, ასევე მიიღონ აბაზანა, ისარგებლონ კონდიცირებით და თუ კი სურთ ზედმეტი ტანსაცმელიც გაიხადონ, რადგან მენოპაუზის დროს ქალების ნაწილი სწორედ ზედმეტი სიცხის შეგრძნებას განიცდის. გარდა ამისა, ქალ პოლიციელებს უნდა ჰქონდეთ ტერიტორია, სადაც ისინი დაისვენებენ, სურვილის შემთხვევაში კი იტირებენ კიდეც და კოლეგებსაც გაესაუბრებიან. ახალი წესების თანახმად მენოპაუზის დროს ქალებს უფლება ექნებათ სამსახურში ზღვიან გამოცხადნა, ხოლო მათ დავალებაზე გაგზავნის
რისკს სპეციალური კომისია განსაზღვრავს. ქალი პოლიციელების მიმართ ახალი რეგულაციის შემოღებას ბევრი კრიტიკოსი გამოუჩნდა, მათი აზრით 50 წელს მიღწეულ პოლიციელ ქალს საკუთარი ემოციების მართვა ნამდვილად უნდა შეეძლოს. გრემის აკადემიის ხელმძღვანელი ნილ პორტნოვი გრემის დაჯილდოების ცერემონიაზე მის მიერ გაკეთებულ განცხადებას განმარტავს ინფორმაციას Variety ავრცელებს და დაჯილდოებაზე პორტნოვმა თქვა, რომ წელს ჯილდოების უმეტესობა კაცებმა აიღეს და აქვე დასძინა, რომ ქალებმა უფრო მეტად უნდა გამოიჩინონ თავი და მეტი იშრომონ გამარჯვებებისთვის. ამ განცხადებამ ფემინისტებისა და საზოგადოების სხვა ჯგუფების უკმაყოფილებაც გამოიწვია. ერთადერთი ქალი მომღერალი, რომელმაც წელს გრემის ჯილდო აიღო, კანადელი მუსიკოსი ალესია კარა იყო. ვიცით? ასევე პორტნოვის განმარტებით ქალებისთვის, რომლებიც მზად არიან უფრო მეტი მუშაობისთვის ინდუსტრიაში, კარი ყოველთვის ფართოდ იქნება ღია. ამ კომენტარმა საზოგადოება კიდევ უფრო აღაშფოთა. რიგით მე-60-ე საიუბილეო დაჯილდოება ნიუ-იორკში სპორტული კომპლექსის Madison Square Garden-ის სცენაზე გაიმართა. შოუ სხვადასხვა მუსიკალური პერფორმანსით იყო გაფორმებული. ანჯელინა ჯოლი ნატოს გენერალურ მდივანს შეხვდა. ჰოლივუდის ვარსკვლავი და გაეროს კეთილინების ელჩი უკვე ბრიუსელში იმყოფება. ინფორმაცია ნატოს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. იან სტოლტენბერგის გარდა ის შეხვედრას გამართავს ალიანსის გენერალური მდივანის მოადგილე როუზ გოტმელერსა და ალიანსში ქალების საკითხებში სპეციალურ წარმომადგენელ კლერ ჰატჩინსონთან. კინომსახიობი მონაწილეობას მიიღებს ხდომაში, რომლის მონაწილეებსაც ქალების უფლებების დაცვის აუცილებლობის შესახებ სიტყვით მიმართავს. 91 წლის ფილის რივმა 8000 სათამაშო დათვი საკუთარი ხელით შექმნა და ობოლ ბავშვებს გადასცა. სათამაშოები ფილისმა ძირითადად იმ ბავშვებს დაურიგა, რომლებმაც ტერორისტული აქტების და სხვადასხვა ბუნებრივი კატასტროფების დროს მშობლები დაკარგეს. ფილისი ხელნაკეთ დათვებს მსოფლიოს გარშემო გზავნის, მათ შორის ჩინეთში, ბელგიაში, ირლანდიაში და ასე შემდეგ ჩამონათვალი ვრცელია. ბევრი ამბობს, რომ მე გმირი ვარ, თუმცა ეს ასე არ არის. ერთი ჩვეულებრივი მუშათა კლასის წარმომადგენელი ქალი ვარ, რომელიც ცდილობს ბავშვების ცხოვრება სულ ოდნავ მაინც უკეთესობისკენ შეცვალოს. იმედი მაქვს, ჩემი ხელით შექმნილი თითოეული დათვი ბავშვებს გააღიმებს და წამით მაინც დაავიწყებს იმ ტრაგედიას, რაც მათ დაატყბათ თავს, ყვება ფილისი. ასეთი პოზიტიური ინფორმაციის შემდეგ მორიგ პოზიტივს ველით გადაცემისგან ქალების ნარატივი ცხადია. მხატვარი გოგონა, რომლის შემოქმედებითაც ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინტერესდებიან, ბევრი პროექტი და გამოფენა, რამდენიმე წამში ახალგაზრდა მხატვრის ნარატივი. ჯენიფერ იუნელსონი პირველი ქალი რეჟისორია, რომელმაც ჰოლივუდში ანიმაციურ ფილმებზე იმუშავა. ენი ევორდსის გამარჯვებული კუნგ-ფუ პანდას რეჟისორი და მეორე ქალია, რომელმაც მიიღო ეკადემი ევორდსის საუკეთესო ანიმაციისთვის. 2016 წლის იანვარში DreamWorks Animation-თან ერთად იმუშავა ფილმ კუნგ-ფუ პანდაზე, რაც მისთვის ყველაზე წარმატებული ნაბიჯი აღმოჩნდა. მულტიპლიკაციურ ფილმზე მუშაობა პირადად მისი ინიციატივა იყო, რამაც მოგვიანებით Forbes-ის მიხედვით 665 მილიონი ამერიკული დოლარი შემოუტანა და ამ თანხით გახდა ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალი რეჟისორი. ამავე წელს გახდა Academy of Motion Pictures and Sciences საბჭოს წევრი. ასევე შედგა იუნელსონისა და მწერალ ალექსანდრა ბერკენის კოლაბორაცია ფილმისთვის The Darkest Minds. 2017 წელს იმუშავა მულტფილმ გაყინულზე, რომლითაც მეორედ მოხსნა რეკორდი როგორც ქალ რეჟისორმა. გახდა პირველი ქალი, რომელმაც Academy Awards-ის საუკეთესო ანიმაციური ფილმისთვის მიიღო ჯილდო. ჯენიფერ იუნელსონი 1972 წლის მაისში სამხრეთ კორეაში დაიბადა. ბავშვობიდანვე დაინტერესებული იყო ხელოვნებით. მოგვიანებით კალიფორნიის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩააბარა ხელოვნების ფაკულტეტზე. ჯენიფერი ანიმაციის ბიზნეს Jetlag Production-ში 4 დასთან ერთად ჩაერთო, ხოლო 1997 წელს გახდა HBO სტენოგრამის მხატვარი ტოდ მაკფლეინის სერიებისთვის. 1998 წელს ჟიუ შეუერთდა DreamWorks Animation-ს მხატვრული ხელმძღვანელის თანამდებობაზე, სადაც იმუშავა ისეთი ანიმაციური ფილმებისთვის, როგორიცაა მადაგასკარი, სპირიტი და სინდბადი. დღევანდელი მონაცემებით ჯენიფერ იუნელსონის კაპიტალი 400,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. მისმა ნახატებმა საქართველოს თითქმის ყველა გალერეის კედლები მოიარა და აინტერესა ქვეყნის გარეთ არც საზოგადოება და მალევე აღაფრთოვანა კიდეც ართ ჯგუფი ფერადი კაბრიოლეტი და გუნდური პრინციპით ინსპირირებული შედეგიანი სამუშაო. მხატვარი მარიამ შაქარაშვილი ნარატივით საინტერესო პროფესიულ გზაზე. მარიამ, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგწადებისთვის. ძალიან საინტერესო ნახატები გაქვთ, საინტერესო შემოქმედება, ნიჭი ნამდვილად უნდა განვიხილოთ დღეს ქალების ნარატივში. დაახლოებით 5 წლის შემდეგ ვიტყვი, რომ მარიამი სწორედ ასე საუბრობდა 5 წლის წინ თავის შემოქმედებაზე და ახლა უკვე სხვა შედეგებზეც გავედით. ამიტომ აუცილებლად უნდა დავიტოვო პირობა, რომ კვლავ გვესტუმრებით წინასწარვე, რას ხატავთ და ვინ იყო თქვენი პირველი ინსპირატორი დღევანდელ საქმეში?
ყველთანაც ძალიან საინტერესო საქმეში, თქვენთვის საინტერესო და საზოგადოებისთვის აღმაფრთოვანებელ საქმეში, ასე ვიტყოდი. შთაგონების წყარო იყო ცნობილი მხატვრის ნახატი, ხელოვანი ოჯახის წევრები, თუნდაც თუ მასწავლებელი, რა იყო პირველი ნაბიჯი მხატვრობაში? მოგესალმებით პირველ რიგში უღრუესი მადლობა მოწვევისთვის. ხატვა დავიწყე ბავშვობიდან და გამიმართლა იმაში, რომ მამა იყო ძალიან დაინტერესებული ჩემი შემოქმედებით და მართლა სულ ესე დამყვებოდა და სულ ცდილობდა, რომ ჩემთვის ესეთი გარემო შეექმნა, რომ მე დღეს შემდეგ აქ მოვსულიყავი და მე მიყვანა სამხატვრო სკოლაში, სადაც იქაც ძალიან გამიმართლა. ჩემი პედაგოგი ქალბატონი გულოჩიტაძე არის. და მან შემიქმნა ისეთი გარემო, რამაც ჩემზე ძალიან დიდი გავლენა იმოქმედა. ასევე გააღრმავა თქვენი პროფესიის არჩევანი. საერთოდ ხელოვნების სიყვარული არ მხოლოდ მხატვრობა, ასევე დამაახლოვა ოპერასთან, კლასიკასთან და ასე შემდეგ. შემდეგ დავამთავრე სამხატვრო სკოლა და ჩავაბარე სამხატვრო აკადემიაში, თავიდან სწავლობდი 2 წელი გრაფიკის სახელოსნოში. შემდეგ კეთავთ ახლა. და არტ ჯგუფი, რომელიც გაერთიანდა კრეატიული სახელწოდების ქვეშ, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო, როგორ იყო მიმდინარე პროექტები ახალგაზრდა მხატვრისთვის ამ ჯგუფში და მანამდე რა ხდებოდა თქვენს კარიერულ გზაზე? დიახ, მოგახსენებთ, შემდეგ გრაფიკის სახელოსნოდან არ ვიცი, ეს ერთ დღეს გავიღუძე და ვიფიქრე, რომ გადავიდე ფერწერაზე თქო და გადმოვიდე ფერწერაზე. აქაც ძალიან გამიმართლა, ჩემი პედაგოგი ბატონი გია გუგუშვილია სამხატვრო აკადემიის რექტორი, რომელმაც საერთოდ სხვანაირი თავისუფლება მომცა მე და ჩემს მეგობრებს. უცებ ავყევით მას და რაღაცა სხვანაირად გავიხსენით. მე წამოვიდა უკვე ინიციატივა ჩვენგანაც, რომ გვინდა და გამოფენების გაკეთება, რაღაცა შინაგანად გთხოვდა სულ, რომ რაღაცნაირად ჩვენი თავი დაგვაფიქსირებინა ამ საზოგადოებაში. კი და პირველი გამოფენა ქონდა სამხატვრო აკადემიაში ღვინისფერი თამაში, რაც იყო ქართული ღვინის თემატიკიდან გამომდინარე შექმნილი ნამუშევრები. და შემდეგ უკვე ერთხელ რომ დავიწყეთ და ეს წარმატება გვხვდა წილად, გავაგრძელეთ ასევე მოღვაწეობა გორში ქონდა გამოფენა სტალინის სახლ-მუზეუმში. შემდეგ ბათუმში გადავინაცვლეთ, სადაც სწორედ იქ ჩამოყალიბდა ჩვენი ჯგუფის სახელწოდება ფერადი კაბრიოლეტი. რას ნიშნავს თქვენთვის ფერადი კაბრიოლეტი? საით მიგაქანებთ? ფერადი კაბრიოლეტი, ну ფერებიდან გამომდინარე ფერადი, რა თქმა უნდა და კაბრიოლეტი. თქვენთვის რას ნიშნავს არსებული გუნდური პრინციპით მუშაობა? დიახ, ანუ ზუსტად ეს არის, რომ ეს ახალგაზრდული ცხოვრება მართლა თავმოხდილი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი გუნდური მუშაობა. საერთოდ ჭირს ხოლმე გუნდური მუშაობა, მაგრამ მირჩევნია რაღაცა საზოგადოებას მიეწოდოთ ეს ყველაფერი ჯგუფურად, ვიდრე ინდივიდუალურად. უბრალოდ ეს ჩვენი ჯგუფიც ინდივიდებისგან შედგება, ხო? სწორედ ამით არის საინტერესო, რომ ერთმანეთს არ ვგავართ და ყველანი საკუთარ თავს ვაფიქსირებთ ამ სივრცეში. მე უკვე სხვადასხვა აქტივობები წამოვიდა, რა თქმა უნდა, გამოჩნდა პროექტები, სადაც ვიღებდით აქტიურად მონაწილეობას, ასევე უამრავი პერსონალური გამოფენა გვაქვს თითოეულ ჩვენგანს. მინდა ის ფაქტიც აღვნიშნოთ, რომ ჩვენს წარმატებას დიდი გავლენა იქონია მარინა ხორავამ და ხათუნა ჭიჭინაძემ, რომელსაც ჰქონდათ გალერეა სილკი და იქ ვიფინებოდით. ჩვენი სერიები იყო ნოემბრის სერია, დეკემბრის სერია და სულ აქტიურად ვიფინებოდით და სერიებით გაგვამბიკეთ. ეს თითოეულ გამოფენაც გზრდის ყველანაირად საკუთარ თავს სივრცეში და შეცდომებს ხვდები, პლუსებს ხვდები და ასე ვითარდები. მაგისტრატურა დაამთავრეთ აპოლონ ქუთათელაძის სახელობის თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში. თავი როგორ არ ვწდებით, ხო? არ ვწდებით. როგორ ხედავთ? საინტერესოა მარიამ ქართული მხატვრების კომერციულ წარმატებას უკვე საზღვრებს გარეთ. დიახ, დავამთავრე სამხატვრო აკადემია, დავიცავი დიპლომი ორჯერ პერფორმანსით და სწორედ აი პირველი დიპლომისას მივხვდი, რომ რაღაცა ჩემში მხოლოდ ხატვარი, ესე კონკრეტულად ხორშება დაყო გრაფიკოს ფერმწერი, რაღაცა არტისტი ცხოვრობს და მომინდა, რომ ეს ჩემი შინაგანი მდგომარეობა სხვათა შორის თეატრალურზე მინდოდა ჩაბარება ბავშვობაშიც და ესეც ალბათ რაღაცა გავლენას ახდენდა ამ ყველაფერზე და გავაკეთე პერფორმანსი. და სარეჟისორად. და რამდენიმე პერფორმანსი გავაკეთე, შემდეგ უკვე მივხვდი, რომ მარტო ტილოზე არ შეიძლება ეს ყველაფერი გადაიტანო, როდესაც რაღაც სათქმელი გაქვს, რაღაც გაქვს გამოსახატი, მხოლოდ ნამუშევრით ალბათ არ ახერ შეზღუდული მარტო ნახატით გადმოსცე შენი სათქმელი და ასევე ზოგჯერ არის ხოლმე, რომ მინდა რაღაცნაირად სივრცეში გაიბნოს ეს ყველაფერი, ინტერაქცია ხდება მე პერფორმანსის დროს, ძალიან საინტერესო და ვატყობ ხოლმე საზოგადოებას, როგორ მოქმედებს მათ ეს ყველაფერი და ისეთი დადებითი ემოციები ხოლმე, რომ აი ამით საზრდოობ და ამით სულდგმულობ. რაც შეეხება კომერციას,
საერთოდ არ ვარ ხოლმე მომხრე ყველაღაცების კომერციულად კეთების და სიმართლე გითხრათ ამის კომპლექსიც მაქვს, იმიტომ რომ აი გალერეაში არ მივდივარ რომ რაღაც დავტოვო და მე თვითონ შევთავაზო ჩემი თავი. პირიქით მირჩევნია ხოლმე რომ თვითონ სანამ არ მოხდება ჩემი დაინტერესება, მე თავი შევიკავო ხოლმე, უბრალოდ ჩემს საქმეს ვაკეთებ და თავისით ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები, რაც წარმატების საწინდარი. კომერციული წარმატების საწინდარიც არის, რომელიც ასევე აუცილებელია დამეთანხმეთ მარიამ. არის თქვენი ნახატები პირად კოლექციებში? კი, არის, ასე მოხდა, გამოფენა ქონდა რამდენჯერმე გერმანიის ელჩის სახლში, რეზიდენციაში. აწ უკვე ყოფილი ელჩის ბეტინა კადენბახის, რომელმაც შეიძინა ჩემი სამი ნამუშევარი, თან ისე რომ არც იცოდა რომ ჩემი იყო და რაღაცნაირად ისე დაემთხვა რომ გემოვნებაში ჩაჯდა, ეს ყვავი შეიძინა პირველი, რაც ეს ნამუშევარი ჩემს მნიშვნელოვანია ეს ყვავი, ზოგადად ყვავების თემა ჩემს შემოქმედებაში. შემდეგ უკვე აუქციონები იყო საქართველოში, ბიაუქციონი გავიყიდე რამდენჯერმე და რატომ ყვავი მთავარი თქვენ შემოქმედებაში? ერთ-ერთი მთავარი ცხადი. კი, ეს საინტერესო მოვლენა იყო. საერთოდ არაფიგურატიულად ვხატავდი იმ პერიოდში, როცა ყვავი დავხატე ზუსტად, მაგრამ აი ეს საინტერესო სწორედ იმით იყო, რომ უცებ ფიგურა გაჩნდა ჩემთან, დიდი ხნის მივიწყებული ფიგურა. იმიტომ რომ რაღაც ჩემ ცხოვრებაში ესეთი მოვლენა მოხდა, რამაც გამანაწყენა, რაღაცნაირად გამაკვირვა, თან მაშინ პატარა ვიყავი შედარებით და მარტივად მოქმედებდა ეს ყველაფერი და უცებ დავხატე ეს ყვავი, რამაც ჩემთვის იყო განკურნება. თითქოს ყველაფერი ცუდი გამოიტანა და გამოხატეთ ემოციაზე, გადაიტანეთ ფურცელზე ყვავის სახით და გახდა ერთ-ერთი მთავარი ხაზი მარიამის არაჩვეულებრივ შემოქმედებაში. ძალიან მნიშვნელოვანია საინტერესო აქცენტების დასმა თქვენთან და ძალიან საინტერესო დიალოგს გვთავაზობთ ქალების ნარატივში, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გავრცელდება და გაგრძელდება, იმიტომ რომ თქვენი წარმატებული ნაბიჯები ნებისმიერი უნდა განვიხილოთ, რომელიც მრავლად არის. თანაც მსოფლიო მასშტაბით. სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, სამჯერ მიგიწვიეს ჩინეთში გამოფენაზე თუ არ ვცდები. ასევე მინდა დრეზდენის პროექტებს გავამახვილოთ ყურადღება, მოგვიყევით თუ შეიძლება მარიამ. დიახ. იმდინარე პროექტების შესახებ. ჩინეთს რაც შეეხება, Facebook-ით დაგვიკავშირდა ჩინელი აგენტი ჯინჯინგში და შემოგთავაზა მე და ჩემს მეგობარს ფერადი კაპროტის წევრს, ასევე ბექა საყვარელიძეს 4 წლიანი კონტრაქტი. თავიდან ცოტა ვორჭოფობდით, მაგრამ შემდეგ შინაგანად ხო არის რაღაც კარნახობს და გავაფორმოთ ეს კონტრაქტი, გავგზავნეთ რამდენჯერმე ჩვენი ნამუშევრები, გამოიფინა სამჯერ იყო ეს გამოფენა არტ-ბანკის სახელით, ჯერჯერობით, პეკინში იყო 2 ჯერ, მუზეუმებში და შანხაიში ერთხელ, ასევე 4 წლის მანძილზე გაგრძელდება ეს ყველაფერი. ვიყავით მიწოულები კიდევაც, უბრალოდ რაღაცა დროით ისე დაიმთხვა, რომ ვერ შევძელით უცებ გერმანიდან ახალი ჩამოსული ვიყავით და რაღაცნაირად ვერ მოვახერხეთ წასვლა. თუმცა როგორც ამბობენ, აპირებენ იქ რაღაც არცსქოლის აშენებას, სადაც მე და ბექა ვიქნებით მიწოულები, როგორც პროფესორები და ამ დღეს ველოდებით. ჩვენც დაველოდებით ამ დღეს და პირველი ექსკლუზივი პირობა მომეცი რომ მექნება მე ქალების ნარატივი. პროფესორი მარიამ შაქარაშვილი ასე გამოგაცხადა. რაც შეეხება დრეზდენის პროექტს? აი დრეზდენის პროექტზე მინდა რომ ყურადღება გავამახვილო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და საქართველოში არ არის ესეთი ცნობილი ეს პროექტი. არ ვიცი რატო. მოკლედ რომ მოუყვა ეს ყველაფერი როგორ დაიწყო, ბატონი ალექსანდრე ადამი არის ქართველი მხატვარი, რომელიც მოღვაწეობს დრეზდენში უკვე 25 წელიწადია დაახლოებით და მან იქ გერმანელ პარტნიორთან ერთად ჩამოაყალიბა იაპონური სასახლის ბაღში ჩამოაყალიბეს ფესტივალი პალეზომა, ესე ქვია, რაც გულისხმობს სხვადასხვა აქტივობებს, უფასო კონცერტებს ძალიან ცნობილი ადამიანების. საზოგადოებას აქვს საშუალება რომ დაესწრონ უფასო იოგის კურსებს და მთელი აგვისტოს განმავლობაში ხდება რაღაც საოცრებები და ნუ ძალიან ბედნიერი ვარ ხოლმე იქ როცა ასევე რაც დანიშნულოვანია მხატვრების პლენერი, საერთაშორისო პლენერი ჩადიან ხოლმე აგვისტოს განმავლობაში სხვადასხვა ქვეყნიდან მნიშვნელოვანი მხატვრები, მარტო სტუდენტები არა რა თქმა უნდა და საინტერესო სტუდენტებს იმიტომ უსამხას რომ საქართველოსდან სტუდენტები ჩადიან ხოლმე, იმიტომ რომ ბატონი ალეკოსთვის მნიშვნელოვანია ახალგაზრდა მხატვრების დახმარება და ამას აკეთებს კიდევაც უკვე 6 წელია. უკვე 30 სტუდენტი ყავს წაყვანილი და წელს წავიყვეთ, ნუ მინდა ვთქვა რომ მე ვიყავი 4 წლის უკან არჩეული და მე მოხდა ისე რომ ეხლა ვარ პალეზომას ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში და სამხატვრო აკადემიიდან შარშან უკვე მე მყავდა წაყვანილი რამდენიმე სტუდენტი და მათ ძალიან დიდი წარმატება მოიპოვეს. ქართულმა შოთა თეთრაძემ გაიმარჯვა და ჟეკ და კანალიტოს პრიზი მოიგო და წელს მივყავს 9 სტუდენტი და ძალიან ბედნიერია რომ ამდენი ნიჭიერი ახალგაზრდა ჩვენ ქვეყანას სახელს გაუთქვამს დრეზდენში. ძალიან სასარგებლო საქმეს აკეთებს მარიამ.
არაჩვეულებრივი კაბრიოლეტი, რომელიც მიგაქროლებთ, ფერადი. ნამდვილად ძალიან ბევრ წარმატებას მოგაპოვებინებთ, თქვენი პირადი წარმატება განვიხილეთ, არა მხოლოდ კაბრიოლეტთან გუნდური პრინციპით მუშაობის პროცესში, არამედ ცალ-ცალკე უკვე როგორც პერსონები, როგორც თავად აღნიშნეთ და პირად წარმატებას აუცილებლად კვლავ გავხდით მაინსპირირებლად ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენ გვახარებს ასეთი მაგალითები. ძალიან საინტერესოა ის ხაზი, როდესაც სტუდენტებს აძლევთ ასპარეს და ამასაც ცალკე უნდა დაუთმოთ დრო. ესე ვენეციის ბიენალის მონაწილე ხართ, ესეც უნდა აღნიშნოთ, მე ჩავინიშნე ეს ინფორმაცია და მინდა რომ თლიანი პორტფელი შევქმნა თქვენი სანამ დაგემშვიდობებით. აქ რა ხდება ამ მიმართულებით? შარშან ევროპის კულტურის ცენტრის მიერ იყო მოწვევა სამხატვრო აკადემიაში, ჩატარდა კონკურსი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ქალბატონი ალექსანდრა გაბუნია, აირჩა 10 სტუდენტი სამხატვრო აკადემიიდან და შედგა პროექტი, მე იყო ცოტა პრობლემები დაფინანსებასთან დაკავშირებით, მაგრამ კულტურის სამინისტრომ და ასევე კერძო სტრუქტურებმა, თემურ გულავამ და ასევე გია ჯავრიშვილმა, ბატონმა გია ჯავრიშვილმა დააფინანსეს ეს პროექტი და მოკლედ ძალიან დიდი წარმატება მოვიპოვეთ ვენეციაში, პალაცო მორაში ვიყავით 6 თვის განმავლობაში გამოფენილი, ეხლა ხან ჩამოიხსნა ზუსტად ნამუშევრები, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს როგორც ჩვენი ნამუშევრებისთვის, ჩვენი შემოქმედებისთვის, ასევე ჩვენი პიროვნული წინსვლისთვის, შემდეგ იქიდან უკვე დაინტერესებები გამოჩნდა, რამდენიმე მონაწილე სტუდენტმა შევავსეთ კიდევაც ინტერშიპის პროგრამა და რამდენიმე ჩვენი სტუდენტი წასული იყო სამი თვით ვენეციაში. უბრალოდ მე ვერ წავედი, იმიტომ რომ აქ რაღაცა მომივიდა იქიდან პასუხი დადებითი, დაინტერესება, მაგრამ სამწუხაროდ უარი გავგზავნე, იმიტომ რომ აქ ბევრი წვრილმანი საქმე მქონდა მოსაკვარებელი. რას ვიზამთ, როდესაც საქმიანობრივად, თუმცა დროის მენეჯმენტის ცოდნაც მოვა დროის განმავლობაში, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა შევათავსოთ ნებისმიერი მნიშვნელოვანი საქმე თქვენს პროფესიულ გზაზე, რომელსაც ასევე, რა თქმა უნდა, ექსკლუზიურად მოგვაწვდით ჩვენს. რამდენი პირობა დავიტოვე მარიამთან, მე მომწონს ის, რომ არც ერთი სახელი და გვარი არ გავიწყდებათ და მადლიერებას გამოხატავთ ქალების ნარატივის არეალში. იმედია გვიყურებენ ის ადამიანები, რომლის მადლიერიც ხართ და ეს ნათლად ჩანს თქვენს პროფესიულ გზაზეც და თქვენს თვალებშიც, რომელიც გამოხატავს სიტყვას და დადებით ენერგეტიკას. კიდევ ბევრი ასეთი ადამიანი, რომლის ჩამოთვლასაც პრინციპში მარიამი მოასწრებს ქალების ნარატივში და სხვა პროექტებშიც ცხადია. ძალიან დიდი მადლობა მარიამ მობრძანებისთვის. მარიამ შაქარაშვილი მხატვარი, სანამ პროფესორი გახდები, ასე ვიტყვი, შემდეგ უკვე მხატვარ პროფესორი. გამოგაცხადეთ რეგალიით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ასეთი იყო ხუთშაბათის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ უკვე განსაკუთრებული ლოკაციიდან, საინტერესო აქცენტებით და მნიშვნელოვანი სტუმრებით ცხადია როგორც ყოველთვის. ბედნიერად.